პოლიტიკური პარტიებისთვის უკანონო შემოწირულობის რაოდენობა დაფიქსირდა და ჯამში რამდენს შეადგენს ეს თანხები. საჯარო ინფორმაციის მონაცემთა ბაზამ აუდიტის სამსახურს მოთხოვნით მიმართა. აღმოჩნდა, რომ ამ დროის განმავლობაში აუდიტის სამსახურის მონაცემებით 98 უკანონო შემოწირულობაა დაფიქსირებული. ამავდროულად გრძელდება დაჯარიმებების სერია სააპელაციო სასამართლომ, ისევ ქართული ოცნების შემოწირულობის საქმე განიხილა. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით, უკანონო შემოწირულობების ჯამური რაოდენობა ბოლო 6 თვის განმავლობაში 18.718.819 ლარსა და 29 თეთრში ადგენს. ეკონომიკის ექსპერტ ნოდარ ხადურის თქმით, უკანონოდ გამოცხადებული თანხის 99% ქართული ოცნებისთვის შეწირული თანხებია. ეს არის ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ფული. თუ არ ვთვლები ნაციონალურ მოძრაობას, რომ რაღაც 100,000 ლარი ჩაუთვალა უკანონო შემოწირულობად, მიზერული თანხებია სხვა პარტიებზეც. აუდიტის სამსახურმა უკანონო შეწირულობებისა და საწევროების გადახდისთვის აგვისტოში კიდევ 16 ადამიანი დააჯარიმა. 4 მათგანის საჩივარი დღეს სააპელაციო სასამართლომ არ დააკმაყოფილა და შეწირული თანხის წარმომავლობის დაუსაბუთებლობის ბრალდებით თითოეულ მათგანს გადახდილი თანხის 5 ოდენობის ჯარიმა დააკისრა. მოსამართლემ არ დაუშვა დაცვის ხარის მიერ წარდგენილი წერილობითი მტკიცებულებები, რომელთაც ჩვენ დამატებით ვადასტურებდით, რომ შეპესექციაში მუშაობისას ჩემს მარწმუნებელს ვიქტორ ჯაფარიძეს ხელფასის სახით, შემოსავლის სახით მიღებული ჰქონდა 99,500 ლარი. მე მაქვს საკმაოდ დიდი ხელფასი, წელს ავიღე შეიძლება დიდი პრემია თებერვლის თვეში, მიუხედავად ამისა მაინც დამაჯარიმა 5 ოდენობით 27,500 ლარით. დღევანდელ სასამართლოზე მოსამართლემ დამატებითი ჯარიმებიც გამოწერა და მათ მიწვდომა პროტესტის ნიშნად დატოვა 200 ლარის გადახდა დააკისრა. მას შემდეგ, რაც მოსამართლემ არ დამეკმაყოფილა აღნიშნული შრომდგომობა, მე ჩავთვალე, მივიჩნიე, რომ ჩემ სასამართლოში საქმის განხილვაში მონაწილეობის მიღებას აზრი არ ქონდა, ვინაიდან უკვე წინასწარ ცნობილი იყო სავარაუდოდ რა გადაწყვეტილება იქნებოდა გამოტანილი და ყველა ჩვენი, თქვათ, ახალგაზრდული წევრი დააჯარიმეს 200 ლარით. აი ამ მოსამართლეებს ამ ტიპის განჩინებებს შესაბამისი სამართალი შემდეგ მოყვება და პასუხს აგებენ. ადვოკატები გადაწყვეტილების ევროსასამართლოში გასასაჩივრებლად დოკუმენტებს უკვე ამზადებენ. ისინი საქმეში საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართვასაც გეგმავენ.